Ника Оболадзем, национальный мозраоба датова, როგორც Оболадзем журналистებს განუცხადა პარტიაში, არ არის ის ენერგია და სურვილი, რომ გამოიწვიოს რაიმე ცვლილებები ქვეყანაში. Მისივე თქმით, национальный მოძრაობის ამ შემადგენლობას არ აქვს უნარი შეცვალოს ხელისუფლება. Национальный მოძრაობაში სამწუხაროდ არ არის ის ენერგია, არ არის სურვილი და უფრო მეტად არის სტატუსკო შენარჩუნებისკენ მიდრეკილი ენერგია და სურვილი, რომ გამოიწვიოს რაიმე ცვლილებები ქვეყანაში. Დავტოვე национальный მოძრაობა, იმიტომ რომ არ მიმაჩნია სწორად, ვიხო ჩუმად და წყნარად და ვუყურო სტატუსკოს შენარჩუნებას ოპოზიციაში, მაშინ როდესაც ქვეყანას კარგავთ და მაშინ როდესაც რუსეთის ინტერესები უფრო ძლიერდება ამ ქვეყანაში. Თუ ჩვენ ვამბობთ, რომ ქვეყანა არის მძიმე მდგომარეობაში, არ შეიძლება ესე გულხელდაკრეფილი ვუყურებდეთ ოპოზიციის უსუსურობას.